Սոխալ զլիրծ եմ ասխութի ադամիանի սիցոցխլ է եմսխարպլած ու միշադրդատ որդաչ ալաշիր գուլի ես մոյդանձ է խելով նուրից խալսատավիս միմ դեպարետ էրիտորի է չամոյի շալա։ Ադրիլոբրոյովիս ինպորմացիտ խելով նուրիտ բիդան ուզարմազարի նարդ ադի գադմովիտա, ռոմալմաց միմ դեպարետ էրիտորի է դատմորա, տաղուպ ուլթա շորիս, որիմ ծիրեց լովանի բավշույա, էրցիտույիս դախուտից լիս դարդաց լիլի է որի թալի դա մոխուցի մամատացի ամծութեպշի շամ� Ամիշի արիս աղացա տպատուց ալսացավիտուր աղացա կասկտա ես ծղանց ամովիտա, իկ խևի է, խևզեց ավիտա, մար այմ դիտմա կոլեկտորը մեղել գատարա, խոտըց ամովիտա ակետք է, սուկ կոլեկի դանգրի է, մերը շեմտեք ծոտա միծգրադ է խայքիներուց ամովիտեց, ավետեց ծոտա ոտնա միծգրադասավիտ մեր իվաշլ է բոլանի մովիտեց անման է, իկ դեպարտամենտիս է զոտան, կովշերի Սաշինել գո մանքան է բիխետավությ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  Սախլիս գարեշետը Սամուշավուշեմ ու Սավլիս գարեշ։ Միշվելես իպունեն կարտուլի ոցնեմիս ծարմումատ գելեմի մե որես համտուրզը, դա իմատ մայս դազարալը բույլ խանխի ագույպան ես զեմոտտա, գույ պատրոն ես դծ, ալի մոգված Հալխի գոնեպած է մովիտո է դա, սանամ Սամաշոլու Սամսախուրի մովիտո է, սանակ իմ է մովիտո։ Ձորի մոխուցի, ձևս ոզը մետրդ մետ է Սալանտովուս մեխուց է չի, սրուլիատ չիշվել տիտուլեպի, սրուլիատ դամի ջերը, սրուլիատ չիշվել տիտուլեպի, արսատ գսատևի առակ, դրոգամուծերում սացավի դետ, սացավի խանոտ հագավակետոտ ազրզի առավար, առավին արշոք շեմոքումա ուրեբիա դա արձու գիտխավտ հագավակետոտ դա ռոգոր մովիքցետ։ Ուշին ախայիս դամբա, մերիս մուատգլը տիտոն մերից իկ զանդեմոտա, թավի անդի թալի դահատվարել ես դամբա առապրշվ աշի առարի, ծամող է բուլի է խևեպի ագդիտի դա, դրոտականոլով շեմ խևեպիս չախել գոնդայիման, մողումատ Ատավիդան ավիչինոտ ես ուբիդորեպար աս գամիտ ողտ, այսար երդի միմարդուլեպա, դա մեր որը միմարդուլեպա արիսրոմ մերիա գամպիով բաշ տաբեբի ուկը շեքնիլի ադա մուշավով են նոսախլիով բաստան։ Վինցի խո սանտղոպով
და ახლა ინდივიდუალურად ვმუშაობთ ყველა ოჯახთან, იმიტომ რომ მათი ზარალი არის ძალიან დიდი და მაქსიმალურად ჩვენს ძალებში რაც შედის, შევეცდებით რომ ყველა ოჯახში შევიდეთ და დავეხმაროთ. მათ თავის ადგილას არის, ეხლაც რო ახვედეთ ნახავთ. როლ იყო ძალიან დიდი ნალექი და ვერ გაატარა ამან, იმიტომ რომ ეს არავინ არელოდა, ეს არც იყო გათვლილი. ყველა სამსახური, ყველა გამგეობა, ყველა მუნიციპალიტეტი არის მობილიზებული. გვაქვს ინფორმაცია ქალაქის ყველა კუთხიდან, დაწყებული დასავლეთიდან, დამთავრებული აღმოსავლეთით, სად რა ზიანი მიაყენა სტიქიან მოსახლეობას და ბუნებრივია ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ სტიქიური უბედურების შედეგად მიყენებული ზარალი მაქსიმალურად სწრაფად აღმოფხვრათ და დახმარება გაუწიოთ მოსახლეობას. საინფორმაციო სააგენტო ამბებიჯი არცელებს ფოტომასალას, რომელზეც ასახულია ერთწოდებული რწანისის რეზიდენციის ტერიტორიაზე არსებული ხელოვნური წყალსატევის მიმდებარე ტერიტორია, რომლის ჩამოშლის შედეგად 12 მაის საღამოს ორთაჭალაში გულუას მოედანზე და მის მახლობლად უბედურება დატრიალდა. ამბებიჯის ინფორმაციით 12 მაის ახალდაღამებულზე მოსახლეობას ძლიერი ხმაური შემოესმა და თავსხმაწვევაში გარეთ გამოსულებს ხელოვნური ტბიდან გამომავალი პატარა ღელე საშინელ ნაკადად მოევლინათ. ფოტოებზე კარგად ჩანს, თუ რა დიამეტრის მილია გათვლილი ამ ნაკადის დასატარებლად. დანდრეული კედლის მიხედვით თვითმხილველთა მონათხრობით ამ ადგილას გზაზე დამდგარ ადამიანს წყალი თავიანად დაფარავდა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ამ წუთებში მუშაობს შემთხვევის ადგილზე და მასალას ჩვენ მოგვიანებით ნახავთ. სტიქიის შედეგად დაიტბორა ნუცუბიძის მეოთხე ფერდობზე მდებარე დევნილების საერთო საცხოვრებლები. დევნილები კორპუსებიდან ამ დრომდე ნავებით გამოყავთ. ასევე ნავებით რა დაურთ პროდუქტების სახლებში დარჩენილი ხანში შესული ადამიანებისთვის დატბორილია ტექნიკური უნივერსიტეტის ყოფილი შენობის მიმდებარე ტერიტორიაც. სამაშველო სამსახური წყალსტუმბავს, თუმცა მოსახლეობა ამბობს, რომ ეს მდგომარეობას არ შეამსუბუქებს, რადგან მთავარი პრობლემა ამ ადგილებში წყალგამტარი მილების არარსებობა. ადგილზე მივიდნენ გამგეობისა და ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს წარმომადგენლები, რომელთაც პირველ სართულებში მცხოვრობ დევნილებს დროებით რუსთავის საერთო საცხოვრებლებში გადასვლა შესთავაზეს. მათ დასახმარებლად მივიდა კონსერვატული პარტიის წევრი ლაშა ჩხარტიშვილიც. ის ხელისუფლების წარმომადგენლებისგან დაჟინებით მოითხოვდა პასუხს კითხვაზე, როდის დაიწყება მთელ ქალაქში წყალგამტარი მილების რეაბილიტაციის პროცესი. აგერელ პება და წყალში მაქვს ყველაფერი. ამჟამად მიდის ხალხის ევაკუაცია ბინებიდან და შემდეგ მოხდება ამოტუბვა და რაც შეეხება ძირითად პრობლემას, ეს ალბათ მოგვარებადია და განეხილება და უმოკლეს ვადებში ალბათ გათასდება ეს პრობლემა. კუშინდელმა წვიმამ განსაკუთრებით ისეთი ქუჩები დააზიანა, სადაც უმეტესად ერთი და ორსართულიანი ძველი სახლებია. საბურთალოზე ბოჭორიშვილის ქუჩაზე თითქმის ყველა სახლში შევიდა წვიმა. სახურავებიდან წყალი ჩამოვიდა, განსაკუთრებით ბევრი სახლი დაზარალდა ნაძალადევში. ცინცაძის პირველ შესახვევში ქუჩა ჩაინდრა, ასევე რამდენიმე სახლი დაზიანდა. ერთ-ერთ სახლს საძირკველი გამოეცალა და ეზოს ჩამოინდრა. სვანეთის ქუჩაზე მთის ძირში მიწა ჩამოწვა. განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობაა მოლეთის ქუჩაზე, სადაც მთლიანი რძა ჩაინდრა და სახლი ჩაიღოლა. დრება ერთი კვირაა დაწყებულია დახშირებული წვიმებისგან მოლეთის ქუჩაზე სხვა სახლებიც უმძიმეს მდგომარეობაშია. მისასვლელი გზა დანგრეულია და სახლებში ცხოვრება აღარ შეიძლება. მაცხოვრებლები თავშესაფარს ითხოვენ. ყველაზე მძიმე მდგომარეობა ნახალოვკაში გახლავთ ისევ სანერგის ქუჩის მიმდებარე ტერიტორია. ძალიან რამოდენიმე ბინა არის, რომელიც ავარიულია და ამ წვიმის შედეგად არის დაზიანებული. აბსოლუტურად ყველაფერი წყალმა წაიღო და მიწამ ჩაიტანა. ნახევარია ვიცი ვერ გამოიტანე, ქუჩაზე საუბარი აღარ არის. დანარჩენი რაღა ვთქვა. დარჩით ქუჩაში. ცხოვრობთ სამი ოჯახი, რომელსაც არანაირი მისასვლელი გზა არ აქვს.
თუ ვინმე მოგცემს იმის გარანტიას, რომ იქ შეიძლება ბავშვებით ვიცხოვროთ და ან საერთოდ დაცულები არ გზათ უგექნება, რომ მივიდეთ სახლში, ელემენტარული სახლში შევდივართ, ვიცხოვრებთ, თუ არა ალტერნატიული ფარდი გამოგვიყონ. თბილისის მერიაში აცხადებენ, რომ ქალაქის მასშტაბით წვიმისგან დაზიანებული შენობების უმეტესობა ავარიული იყო. კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის განცხადებით, ეს ნდრევა უკანონო მშენებლობებს არ გამოუწვევია მერია მზადყოფნას, გამოთქვამს დაზარალებულებს დახმარება გაუწიოს. ეს იყო ძველი შენობები, რომელიც თავის დროზე იყო უკანონოდ უნებართოდ აშენებული. რა თქმა უნდა, ეხლა უკანონოდ აშენების უფლებას არავის აძლევენ ქალაქში, მაგრამ ეს იყო ძველად ადრე აშენებული შენობები, რომელიც არ შეესაბამებოდა თავისთავად იმ გარემოს, სადაც შეიძლება ადამიანმა იცხოვროს. ეს იყო ზუსტად იმ კოლექტორის თავზე აშენებული, ნუ რაღაც ნუ რა თქმა უნდა, ცხოვრებისათვის მერმა ესეც აღნიშნა, შეუთავსებელი გარემოში ცხოვრობდა იქ ადამიანები. და აღნიშნა ის, რომ რა თქმა უნდა, ზედამხედველობა შეისწავლის თითოეულ ამ შენობას და ჩვენ არა ვართ მომხრე, რომ მოხდეს ან მათი გამაგრება, ან რეაბილიტაცია. უმჯობესია, რომ ისინი დაინგრეს და მოსახლეობა შევთავაზოთ, ვთქვათ, ახალი პირობები. კუშინდელი წყალდიდობის შემდეგ ამბულატორიული დახმარება 30-მდე ადამიანს დასჭირდა. მერის სოციალური სამსახურის ინფორმაციით 7 მატრანი ჰოსპიტალში გადაიყვანეს. მათ მცირე ჭრილობები და ჰიპოტერმია აღენიშნებოდა, თუმცა ამ დროისთვის საავადმყოფოდან ყველა დაწერილია. გარდაიცვალა 5 ადამიანი, მათ შორის 2 მცირეწლოვანი ბავშვი, ის ერთი ოჯახიდან იყვნენ, დედა და 2 შვილი გორიდან და ჩვენ უკვე ისინი უკვე გადავასვენეთ გორის რაიონში. რაც შეეხება სხვა ჯანმრთელობის მდგომარეობის დაზიანებას, საბედნიეროდ მსუბუქი იყო. მთელი ხამის განმავლობაში სასტრაფო დახმარების ბრიგადები იქვე ადგილზე უწევდნენ დახმარებას მოსახლეობას. ნუ იყო ისტერიები თავისთავად ამ ტრაგედიის გამო, ნუ ასევე იყო გადაცივების გარკვეული შემთხვევები, მაგრამ მათ ადგილზე მოუხდათ სამედიცინო მომსახურების გაწევა. 7 შემთხვევაში ჩვენ მაინც საჭირო ჩავთვალეთ, რომ პაციენტები გადაგვეყვანა ჰოსპიტალში. თავიდანვე ფასდებოდნენ ისინი როგორც მსუბუქები, მაგრამ მაინც თავის დაზღვევის მიზნით, პრევენციის მიზნით 2 პაციენტი გადავიყვანეთ რეფერალურ სამომწყოფოში, გადაცივების შემთხვევა იყო, და 5 პაციენტი მაღალტექნოლოგიურ საუნივერსიტეტო კლინიკაში, პირველი სამომწყოფოს ტერიტორიაზე იყო. იქ ექსკორიაციები, ნუ მცირე სისჩაქცევები და ერთს ჰქონდა ჭრილობა, აღინიშნებოდა. მათ ჩაუტარდათ ყველა გამოკვლევები, რა თქმა უნდა, ჭრილობების გამო ჩაუტარდათ აცრები. დილისათვის 7-ვე ამომწყოფის მდგომარეობა იყო აბსოლუტურად ამაკმაყოფილებელი და 10-ისათვის ყველა გაეწერა ბინდაზე. რა თქმა უნდა, ამ ყველა ხარჯს თბილისის მერია თავის თავზე აიღებს. ყოველ შემთხვევაში სამედიცინო მდგომარეობის მხრივ დღეს არის დამოკმაყოფილებელი მდგომარეობა. Ну, რა თქმა უნდა, ეს 5 შემთხვევა კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, არის ძალიან დიდი ტრაგედია ჩვენი ქალაქისათვის. გვინდა გამოხატოთ მწუხარება და მიუსამწიფოთ დაღუპულთა ოჯახებს. ეთერში ახალი სამზე მე შეგახსენებთ, მეცხრე საინფორმაციო სამსახური საგანგებო რეჟიმში მუშაობს. დედაქალაქში ელექტროენერგიის მიწოდება დღის მეორე ნახევარში სრულად აღდგება. თელასის ინფორმაციით, წუხანდელი წვიმის შედეგად 60 ფიდერი დაზიანდა, რის გამოც თბილისის რამდენიმე უბანს ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა. თელასის თანამშრომლები მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო რეჟიმში მუშაობდნენ. ელექტროენერგია პირველ რიგში სასიცოცხლო დანიშნულების ობიექტებმა მიიღეს. Georgian Water and Power-ის ინფორმაციით, წყალდიდობას თბილისისთვის წყალმომარაგების კუთხით პრობლემები არ შეურქმნია. ტექნიკური ბრიგადები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ იმისთვის, რომ წყალდიდობის შედეგად თბილისის წყლის სათავე ნაგებობა არ დატბორილიყო. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია საგანგებო განცხადებას ავრცელებს. პრეზიდენტი ღრმა მწუხარებას გამოთქვამს თბილისის სტიქიის შედეგად მომხდარი უბედურების გამო, რასაც ტრაგიკული შედეგი მოჰყვა. მიხეილ სარტაშვილი ღრმა მწუხარებას უცხადებს გარდაცვლილთა ოჯახებს და თანაურზნობს მათ ახლობლებს. დედაქალაქსა და აღმოსავლეთ საქართველოში, სადაც სტიქია მძვინვარებდა, მთელი ღამის განმავლობაში მობილიზებული იყო შესაბამისი სამსახურები, რათა მაქსიმალურად აცილებულიყო შესაძლო მსხვერპლი, ნათქვამია პრეზიდენტის განცხადებაში. საქართველოს რეგიონებში ძლიერი წვიმის შედეგად მიყენებულ ზარალსითვლიან განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა დუშეთში, სადაც წუხალ ძლიერ წვიმას სეტყვაც დაერთო. დაიტბორა სახლები, ჩაიხერდა ცენტრალური და სოფლებთან მისასვლელი გზები. სტიქიას მსხვერპლი არ მოყოლია ძირითადად განადგურდა სასოფლო სამეურნეო სავარგულები, ხეხილი და ვაზი. საგანგებო სამსახურებმა დაწმინდეს გზები, დატბორილი სახლებიდან კი წყლები ამოტუმბეს. ჩემი კოლეგა გვანცა ფოცხვერია ბაზალეთშია და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს შექმნილი ვითარების შესახებ. გვანცა, გამარჯობა.
სოფო, მოგესალმებით. დუშეთის რაიონში ამ მომენტში გადაუღებლად წვიმს, თუმცა რა თქმა უნდა არ არის სიძლიერით, რა სიძლიერითაც გუშინ. გუშინდელი წვიმის შედეგად განსაკუთრებით რამდენიმე სოფელია დატბორილი, მათ შორის გრიგოლ ანტკარი, მლაშე, ბაგა, ბაზალეთი. სოფელ ჭართალში მეწყერი ჩამოწვა, მაგრამ საბედნიეროდ სოფელი არ არის. როგორც დუშეთის რაიონში გამგეობაში გვაცნობეს, დატბორილი სახლებიდან წყალი უკვე ამოტუმბეს, სავალი გზების გაწმენდა ამ დროის თვისაც მიმდინარეობს და ძირითადად განადგურებულია სამეურნეო სავარგულები და მოსავალი აბსოლუტურად განადგურებულია და ზარალის ზუსტი ოდენობით დადგენაზე მუშაობენ. მადლობა გვანცა, ჩვენ დუშეთს კიდევ ერთხელ დაუკავშირდებით. მაშა ასე დუშეთის რაიონში მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა ჩვენი გადამღები ჯგუფი, რთავასობთ მასალას. ოდის უხდით ტექნიკური ხარვეზის გამო ძლიერმა წვიმამ კახეთიც დააზარალა. ლარუდეხის რაიონში დაიტბორა 300-მდე საცხოვრებელი სახლი. დაზიანებულია საყოფაცხოვრებო ნივთები, დაიხოცა ფრინველი და პირუტყვი. ამ დროის მონაცემებით მთლიანად განადგურებულია 100 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო სავარგული. სტიქია მძინვარებს ახმეტის რაიონში, სადაც 1000-მდე ჰექტარი სავარგული მიწა დაიტბორა. რა ვითარებაა რეგიონში? ახმეტის რაიონში სოფელ თისტაურში იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფი. მალხაზ შრადუა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მალხაზ. ჩვენ ახმეტის რაიონს ოდნა მოგვიანებით დაუკავშირდებით და კიდევ ერთხელ წუხალ ძლიერ წვიმას 5 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. წვიმის შედეგად ორთაჭალაში გულიას მოედანზე ხელოვნური წყალსატევის მიმდებარე ტერიტორია ჩამოიშალა. ადგილობრივების ინფორმაციით ხელოვნური ტბიდან უზარმაზარი ნაკადი გადმოვიდა, რომელმაც მიმდებარე ტერიტორია დატბორა. დაღუპულთა შორის ორი მცირეწლოვანი ბავშვია 6 თვის და 5 წლის. გარდაიცვალა ორი ქალი და მოხუცი მამაკაცი, როგორც ადგილობრივები ყობიან ხელოვნური ტბის შექმნის დროს ხევი ორ ნაწილად დაყვეს, ნაწილი გვირაბში გაუშვეს, ნაწილი კი ტბაში. ერთბაშად მოვარდნილმა წყალმა და ჩამოტანილმა ნარდავმა გვირაბში შესასვლელი ჩახერგა და ხევის მთელი ნაკადი ხელოვნურ ტბას მიაწყდა. მოვარდნილმა წყალმა ათეულობით ავტომანქანა გაიტაცა, დატბორა ახლომდებარე შენობები და 5 ადამიანის სიცოცხლეც იმსხვერპლა. სატელეფონო ხაზია ახმეტა. მალხაზ შრადუა იმყოფება ერთ ჩვენ კორესპონდენტი, რომელიც ადგილზე არკვევს შექმნილ ვითარებას. მალხაზ, გამარჯობა. მოგესალმებით სოფო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ახმეტის რაიონის სოფო თისტაურში, სადაც თისტაურის ხევმა პრაქტიკულად ყველა ის სამეურნეო დანიშნულების სავარგული დატბორა. დაახლოებით საუბარია 600 ჰექტარს მონაკვეთზე. აქ იყო გაშენებული როგორც ვენახები, ასევე სიმინდის ყანები და სხვა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების პროდუქტების სავარგულები. ჩვენ ვისაუბრეთ კობა მაისურაძეს, ის გახლავთ ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი. მან აღნიშნა, რომ უკვე დათვლილი არის ზარალი, შეადგენს დაახლოებით 250,000 ლარს, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ახმეტაში ამ დრომდე კოკის პირულად წვიმას აგრძელებს, შეიძლება ეს ზარალი გაიზარდოს. აქ მოგეულია რამდენიმე საცალფეხო პირიქი და ასევე ხიდები, რომლებიც აკავშირებდა სამეურნეო დანიშნულების სავარგულებს ძირითადად ტრასასთან. ასევე ვესაუბრეთ ადგილობრივებს, რომლებიც ამბობენ, რომ ხევისწყლის ადიდებასთან ერთად მთავარი პრობლემა არის ის, რომ გამაგრებითი სამუშაოები არ არის ჩატარებული. რაც შეეხება სხვა სოფლებს, ასევე კობამაისტრადის ინფორმაციით დატბორილი არის ალავერდის მიმდებარე ტერიტორია და ალვანი. ისინი ამ დრომდე აგრძელებენ მუშაობას, თუმცა აღნიშნავს, რომ არავინ დაზარალებულა, არავის სიცოცხლეს საფრთხე არ დამუქრებია. უბრალოდ რამდენიმე სოფელში დაახლოებით 55-მდე ოჯახს დასჭირდა დახმარება, თუმცა არა ევაკუაცია. როგორც გითხარით, ახმეტაში ამ დრომდე გრძელდება კოკისპირული წვიმა და შესაძლოა ეს ზარალი 1-2-ად გაიზარდოს. მადლობა მალხაზ. ეს იყო მალხაზ შრადუა. მე შეიძლება ახსენებთ, ჩვენი გადამღები ჯგუფები მუშაობენ საქართველოს რეგიონებში, უმეტესად აღმოსავლეთ საქართველოს ნაწილში. საქართველოში წვიმიანი ამინდები მომავალ კვირასაც შენარჩუნდება, ასეთია სინოპტიკოსების პროგნოზი. აღმოსავლეთში ნალექიანი ამინდები კიდევ უფრო დიდხანს გაგრძელდება. ძლიერი წვიმების გაგრძელების შესაძლებლობას ვტოვებთ, ისევ შენარჩუნებულია აღმოსავლეთ საქართველოში სეტყვის საშიშროებაც აცხადებენ სინოპტიკოსები. მათივე განმარტებით 16 მაისიდან დასავლეთში გამოიდარებს და ტემპერატურა 30 გრადუსამდე მოიმატებს, შედარებით დათბება აღმოსავლეთშიც. მე ამ ინფორმაციით დროებით რემშტობებით შეგახსენებთ. მეცხრე ხის საინფორმაციო სამსახური საგანგებო რეჟიმში მუშაობს. მადლობა.